სოფელ შინდისში, სადაც ომის 17 გმირის საფლავი და მემორიალია, დილიდან მათი ოჯახის წევრები, ქართველი სამხედროები და პოლიტიკოსები იკრიბებიან. ნინი ბალანჩივაძე იმყოფება იქ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. ნინი, ვინ არიან ახლა, მანდ და რა განცხადებები კეთდება, მოგვიყევი. შინდისის გმირების მემორიალთან მუშაობთ ჩვენ დილიდან, სადაც იკრიბებიან როგორც ომში დაღუპული გმირების ოჯახის წევრები, ასევე მოქალაქეები, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და ისინი პატივს მიაგებენ სწორედ გმირების ხსოვნას. ზუსტად 17 წელი გავიდა იმ ტრაგიკული მოვლენებიდან, როდესაც გმირულად დაეცა საქართველოს შეიარაღებული ძალების 20-ულის 17 სამხედრო პირი, რომლებიც აღმოჩნდნენ უთანასწორო ბრძოლაში რუსეთთან, ოკუპანტ სახელმწიფოსთან და დღეს იხსენებენ ოჯახის წევრები დეტალურად, როგორ ვითარდებოდა პროცესები, როდის ჰქონდათ მათ ბოლო კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან და ძალიან მძიმე არის ეს დღე ცხადია მათთვის. ამ ტრაგიკული მოვლენებიდან გავიდა 17 წელი, თუმცა ეს არის ნამდვილად მოუშუშებელი იარა როგორც საქართველოსთვის, ასევე ოჯახის წევრებისთვის, გმირების ოჯახის წევრებისთვის. ისინი საუბრობენ იმაზე და ჩვენ მათთან ჰქონდა მთავარი კითხვები, მათ შორის ქართული ოცნების ნარატივებთან დაკავშირებით, რომ საქართველოს დაიწყო ომი, ვინმეს ბოდიში აქვს მოსახდელი, მაგალითად თია წულუკიანის განცხადებაზე, იგივე გიორგი ანწუხელიძესთან დაკავშირებით. დღეს გმირების ოჯახის წევრები ცალსახოდ პასუხობენ იმას, რომ ისინი შეეწირნენ სწორედ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის, სუვერენიტეტისთვის ბრძოლას და რომ არ ყოფილიყვნენ სწორედ ეს გმირები, რომლებზეც იდგა საქართველოს ერთიანობა. სხვა შედეგები დადგებოდა შესაბამისად, მხოლოდ ერთადერთი რამე აქვს დღეს ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის სათქმელი, რომ სწორედ მათი ოჯახის წევრები არიან გმირები და ისინი გმირულად შეეწირნენ საქართველოსთვის ბრძოლას. ალიკო, როდესაც ბოლოს საუბრი ამ ადგილას იყო ლიანდაგებს იქეთ, როდესაც მოხვდნენ ჩასაფრებაში და მე საუბრებოდა, რომ სამშობლოდობას იყვნენ გადმოსულები და მაგ დროს უკვე ხმები მომესმა, ბიჭებო თავს უშველეთ, ალყაში ვართო და გაითიშა ჩვენი საუბარიც. ბოლო ხელყუმბარა ქონდა მისთვის შემონახული, როგორც ვიცით, რომ ტყვედ არ ჩაბარდებოდა და ისედაც თავიდან ვიძახოდა, მე ტყვედ არასოდეს არ ჩავბარდები, რო რამე იყოს ბიჭებო, მან დაამტკიცა ქართული ადამიანობა, კაცობა, სიყვარული, მეგობრობა, სიწმინდე, ყველაფერი ერთად დაამტკიცა, რომ ის იყო ნამდვილი ქართველი კაცი და გმირულად დაიღუპა ამ ადგილას. ჩემი ძმა ომობდა თავის ქვეყნისთვის და საქართველოს ერთიანობისთვის და რუსეთი ოკუპანტია, რუსეთს არ უნდათ, რა ვიცი, მიზეზიც კი არ უნდა იმათმა, რომ იმის ტერიტორიაზე შეიჭრნენ. ჩემი ძმა ომობდა თავის ქვეყანაში, თავის ტერიტორიებისთვის. რაც ხდება დღეს, ძალიან კარგია რომ მოდიხართ, ამბიჯებს გმირებს ანახებთ სოფლიოს რო ყავს საქართველოს მერე და იქნება და იარსებებს იქნება საქართველოში და მომავალი ნახავს ამას, მომავალი რომ ეს მომავალი გაიძება ასეთი გმირები იყო, მინდა რომ ცოცხალი გმირები გაზარდოს ეს მომავალი. ამიჯენა ზოგადად საქართველოს ზოლზე, ჩვენთვის ზოლზე მომავლისთვის ზოლა ამ შვილებმა. 17 წლის წინ აქ მოხდა ომი ძალიან უთანასწორო ომი იყო. ჩვენი ბიჭების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ იღუპებოდნენ, იცოდნენ ეს, არც ერთ მათგანს ხელები არ აუწევია და სიცოცხლე არ უთხოვია მტრისთვის. ისინი რა თქმა უნდა გმირები არიან სულ ყველა. აი დაუშვათ და არ გაენძრია ხელი არავის არ ებრძოლათ. რა მოხდებოდა მაშინ, წარმოვიდგინოთ. მოხდებოდა ის, რომ მივიდოდა მტერი და სულ ყველას ერთიანად გაანადგურებდა. თუ არა და უნდა ეწიათ ხელები ყველას და სამართლოდ ჩაბარებოდნენ ტყვეებს. აი რამ ხელა ლაქა ჩამოგურეცხეს ამათმა. ძალიან დიდი საქმე გააკეთეს. დიდი გმირობა, ამაზე მეტი აღარ შეიძლება. დღეს დაღუპული გმირების ხსოვნას პატივი მიაგეს მათ შორის ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა. ისინი იმყოფებოდნენ ადგილზე, შეხვდნენ გმირების ოჯახის წევრებს და დღეს გააკეთეს აქ განცხადებები, რომ ქართულ ოცნებას აქვს მოღალატეობრივი პოზიცია, როდესაც დღესაც 2008 წლის აგვისტოდან 17 წლის თავზე ოცნება კვლავ საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებს ომის დაწყებაში, მაშინ როდესაც არსებობს მათ შორის სტრასბურგის და ჰააგის სასამართლოების გადაწყვეტილებები სწორედ აგვისტოს ომთან დაკავშირებით.
დაკავშირებით შესაბამისად ოპოზიცია თანხმდება, რომ ქართულ ოცნებას აქვს მოღალატეობრივი პოზიცია და რომ ერთადერთი ოკუპანტი, აგრესორი ეს არის რუსეთი და ეს ძალიან კარგად იცის სრულიად ცივილურმა სამყარომ. არის რთული დღე, თუმცა იმავდროულად არის ამ სიამაყის ისტორია, იმიტომ რომ ეს არის გმირობა, რაც მათ ჩაიდინეს და სამწუხაროა, როდესაც 17 წლის თავზე ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ ქვეყნის მშვიდობიანად გამთლიანებაზე, დეოკუპაციაზე და მათ შორის იმ ვალდებულებებს ვახსენებდეთ რუსეთს, რომელიც მან დაარღვია. დღეს საუბრობთ აბსოლუტურად სხვა თემაზე და კითხვის ნიშნები დგას ომის დაწყებასთან დაკავშირებით. ყველა უნდა საუბრობდეთ თუ როგორ გავამთლიანოთ ქვეყანა მშვიდობიანი გზით და არ საუბრობდეთ იმაზე თუ ვინ დაიწყო ომი, იმიტომ რომ ამ კითხვაზე პასუხი ისედაც გაცემულია, როგორც სტრასბურგში, ასევე ჰააგაში და სრულიად დასავლეთმა ეს აღიარა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ქეთს ვიხდრი ამ გმირების წინაშე, მათი ხსოვნის წინაშე, მათი ოჯახების წინაშე. კიდევ ერთხელ ვიხსენებთ ყველა ჩვენი გმირის ხსოვნას, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ვცდილობთ და შევქოთ ისეთი საქართველო, რომლისთვისაც ეს ადამიანები დაიღუპნენ, რომლისთვისაც მათ დათმეს ყველაზე მეტი საკუთარი სიცოცხლე. მე ვფიქრობ ძალიან დიდი ტრაგედია და სირცხვილია, რომ 17 წლის თავზე ამ ქვეყანას მართავს de facto რეჟიმი, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს დაიწყო ომი, აი ამ ბიჭებმა დაიწყეს ომი, ვინ და შინდისელი გმირები არიან ალბათ საუკეთესო გამოხატულება მართლა იმისა, რომ ყველა დისპროპორციის მიუხედავად, ყველა სიძნელის მიუხედავად ბოლო წამამდე მანამ სანამ შეეძლოთ ამ ხალხმა იბრძოლა. აი ეს არის მაგალითი ყველა ჩვენგანისთვის. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ შინდისში დაღუპული გმირების მემორიალთან და მე შეგახსენებთ, რომ გასულ წელს სწორედ ბიძინა ივანიშვილმა გორი შეარჩია იმ განცხადების გასაკეთებლად, რომელიც გულისხმობს ბოდიშის მოხდას და გორი არის სწორედ ადგილი, რომლის ცხოვრებლებმაც ყველაზე მძიმედ გამოსცადეს რა არის ოკუპაცია და როგორი სასტიკი მეთოდებით იბრძვის სწორედ რუსეთი. ამ წუთებში აქ მოვიდნენ ბიძინა ივანიშვილის გუნდის წარმომადგენლები, აქ არის ბიძინა ივანიშვილის პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე, პრეზიდენტი და რამდენიმე წუთში სავარაუდოდ ისინი დადგებიან მედიასთან კომენტარზე და საინტერესოა დღესაც იგივე ნარატივი ექნება თუ არა ქართულ ოცნებას, რასაც ვისმენთ წინა დღეებში, რომ ომი სწორედ საქართველოს დაიწყო.